პირდაპირ უნდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ საქართველოსთვის, სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელობისთვის არავითარი კარგი მოლოდინი ამ პროცესიდან არ მაქვს საქართველოს მოქალაქეების სასარგებლოდ. რა თქმა უნდა, ზოგადად ტრაგიკული ვითარება არის, როდესაც 2026 წელს მაშინ, როდესაც ჩვენი დელეგაცია უნდა იჯდეს იმის მოსალაპარაკებლად, ერთ წელიწადში თუ კიდევ რაღაცა დროში უნდა შევიდეს საქართველოს სრულფასოვან წევრად ევროკავშირის თუ არა, ამის მაგივრად ბრიუსელში განიხილება საქართველოსთვის ვიზო რეჟიმის შეწყვეტა. ამაზე პასუხისმგებელი არის პირადად ბიძინა ივანიშვილი, ამაზე პასუხისმგებელი არის ქართული ოცნება, რომ ამ კონდიციაში მოვედით. ეს კონდიცია გაუმჯობესების გზაზე ნამდვილად არ დგას, ამაში დამეთანხმებით ალბათ ის ნაბიჯები განსაკუთრებით, რომელსაც დგავს ივანიშვილი იმის პარალელურად, როდესაც ეს პროცესი ხდება აქ და არ ვიცი, დაიძრა რაღაცა ყინული და შეერთებული შტატებმა გამოაჩინა პირველი კონტურები თავისი საგარეო პოლიტიკის საქართველოს მიმართებაში. ამ ვითარებაში რა ნაბიჯებსაც ივანიშვილი დგავს, სიტუაციის აბსოლუტურად შემოbrunები და პირიქით ყველაფერზე, ყველა პოზიტიურ ნაბიჯზე რაღაცა ჯოჯოხეთის პასუხით არ მაქვს პოზიტიური მოგვიანებით. მე თქვენი პარტიის რამდენიმე წარმომადგენელი ყავდა წინა დღეებში და ამ თემასთან დაკავშირებით ყველა მათგანი ისევე როგორც თქვენი კოლეგები სხვა ოპოზიციური პარტიებიდან ხას უსვავენ თქვენს მცდელობებს საერთოსაც და ინდივიდუალურსაც, რომ ევროპულ სტრუქტურებთან ურთიერთობაში თავიანთი კავშირები, არხები, გავლენა გამოიყენონ იმისთვის, რომ ევროკავშირის შესაბამისმა სტრუქტურამ ეს გადაწყვეტილება არ მიიღოს. ანუ საუბარი არის იმაზე, რომ ხალხისთვის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება თქვენს მეც და ყველას ალბათ ბევრს ყოველ შემთხვევაში მიგვაჩნია, რომ იქნება უკიდურესად ცუდი გადაწყვეტილება. პრობლემას წარმოადგენს ის, რომ საქართველოსთვის ცალკე რეგლამენტს და კანონებს ვერ მოიგონებენ. საქართველოსთვის ცალკე წესებს ვერ მოიგონებენ. ამ წესებს ვინც მიყვება მეტნაკლებად, იმასთან დაკავშირებით ჩვენ ვხედავთ, ხო, დღევანდელი საღამოს მთავარი ახალი ამბავი არის, კოშტას განცხადება, რომ ევროპული საბჭო ყველა ქვეყანა კონსენსუსია შეთანხმდა, რომ იწყება პირველი კლასტერის გაიხსნა მოლაპარაკებები მოლდოვასთან და უკრაინასთან. უმეტესობამ უკვე იცის ჩვენმა მაყურებელმა, რომ ეს არის უკვე პირველი არა წინ გადადგმული ნაბიჯი, არამედ პირველი ნაბიჯი, როგორც კი დამთავრდება ეს მოლაპარაკება, უკვე გაწევრიანების საკითხი ფაქტობრივად გადაწყვეტილია, შეიძლება ითქვას. რა ფაქტორებმა შეიძლება შეაკავოს ეს გადაწყვეტილება, ამ პირიქით დააჩქაროს თუ არა, ყოველ შემთხვევაში მომავალი წლის დასაწყისში დავდგეთ აი ამ ახალი მძიმე რეალობის წინაშე. Absolut სწორი აქცენტი არის, არავის ვინც აღათაზრუნებს ამ ქვეყანაში და პოლიტიკურ პროცესს თვალყურს ადევნებს, არ უნდა რომ საქართველოს მოქალაქეები მოყვნენ წნეხის ქვეშ და მოხდნენ იმ იზოლაციაში, რომელშიც ეს ქვეყანა უკვე იყო ადრე. შესაბამისად, ყველა ვინც აღათაზრუნებს, არ გვაქვს სურვილი რომ საქართველოს მივიღოთ ისე სავიზო რეჟიმში ევროკავშირის ქვეყნებთან, მაგრამ მოდით რეალობასაც თვალი გავუსწოროთ, როგორც მე, ჩემი სხვა კოლეგები თუ დაახლოებით სხვა პარტიიდან ჩვენი კოლეგები იგივეთი არიან დაკავებული, მაგრამ ის გავლენა, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს პროცესზე ბრიუსელში, არის მინიმალური და ახლოსაც ვერ მივა იმასთან, სინამდვილეში, რაც უნდა გაკეთოს ქვეყნის ხელით დე ფაქტო ხელისუფლება. ყველა გასაღები არის ხელისუფლების ხელში, ბატონ გიორგი. ის რაც მაგალითად გამოჩნდა, ხო, ეს მათ შორის ევროკავშირის მოთხოვნებსაც პასუხობს. ის კონტურები, რომელიც დასახა საქართველოსთან მიმართებაში პოლიტიკის ნაწილში შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა და იმ დელეგაციამ, რომელიც აქ იყო, ხო, განცხადება, რომელიც ამ დელეგაციის ვიზიტის შემდეგ იყო, ერთგვარ კონტურებს ხაზავს, რომ ეს მოცემულობა, როცა საქართველოს არის პროვინციული ავტოკრატიული რეჟიმი, რომელშიც კონსტიტუციური საფუძვლები არის უგულებელყოფილი და ადამიანების ფუნდამენტური უფლებები ფეხოს გაშეთკათელილი, ამ ვითარებას არავინ არ მიიღებს ამ სტატუს კოს როგორც ნორმას და ამ ვითარებაში არავინ არ აპირებს, რომ ურთიერთობები დათბობის რეჟიმში გადაიყვანოს ქართულ ოცნებასთან. რომ აქ არის საჭირო შეწყდეს პოლიტიკური დევნა, რომ აღდგეს ფუნდამენტური უფლებები, აღდგეს ის ვითარება, რაც იყო საქართველოში აი ამ შეიძლება არც დათბეს, მაპატიე გაწყვეტენ თქვენ ახსენეთ, რომ შეიძლება არ დათბეს და არც კონდეს ეს ამოცანა ამ ტიპის რეჟიმთან ურთიერთობის კუთხით ევროკავშირს, მაგრამ ევროკავშირის გეოპოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე რეგიონში საქართველოს როლის გათვალისწინებით შეიძლება ამის იმედი აქვს ალბათ თავად ივანიშვილს და მის რეჟიმს,
რომ მიაღწევს იმ სტატუს კვოს, რომელიც ახლა არის, რომელშიც ევროკავშირი დასავლური ინსტიტუციები შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვერ ერევიან პოზიტიურად, ვერანაირად. მოსახლეობა გასაჭირშია, აქ მდიდრები კიდევ უფრო მეტად მდიდრდებიან, ვიზა ლიბერალიზაცია შენარჩუნებულია მეტნაკლებად იმისთვის, რომ ევროკავშირი ელოდება რაღაც ახალ ფაზას ქართულ პოლიტიკაში, რომ ქართველი ხალხის განწყობა პოლიტიკურ არამარტო არჩევანში, არამედ მოქმედებებში აისახება და ამიტომაც შეიძლება შედარებით გულმშვიდად იყოს. არ არის გულმშვიდად თავსახად, ამგონი რომ გულმშვიდად არის, მე გეთანხმებით თქვენ აბსოლუტურად სწორი აქცენტი გააკეთეთ. წინა კითხვაში და ეხაც შეიძლება ევროკავშირის სურათა უნდა ამ ხალხთან დათბობა, მაგრამ ევროკავშირის თვითმიზანი არ არის ამ ყველაფრის შეწყვეტა, მაგრამ როგორც თქვენ კითხვაში ახსენეთ, ძალიან სწორი მთავარი აქცენტი ეს არის, რომ ევროკავშირი არის ფასეულობრივი გაერთიანება. ის ვერ საქართველოსთვის ვერ შეიცვლის ფერსა და ზნეს. ის საქართველოს გამო ვერ გახდება რაღაცა, არ ვიცი, 28 დემოკრატიული და ერთი ავტოკრატიული ქვეყნის ურთიერთობა. ევროკავშირის ეს ფასეულობები ფუნდამენტში უდევს აი იმ ერთობისა, იმ კავშირისა, რაც აერთიანებს ამ სტრუქტურას. შესაბამისად, შეუძლებელია, რომ დაუთმოს ივანიშვილს ის სტატუს კო, რომელშიც ჩვენ ვართ და ეს სტატუს კო აისახება ძალიან მარტივად. ეს სტატუს კო აისახება კლეპტოკრატიით, ერთის მხრივ კორუფციული სისტემით, მეორეს მხრივ პირდაპირ უგულებელყოფით საერთაშორისო გეოპოლიტიკურ ვითარებაში იმ საერთო მიზნებისა, რაც დასავლურ ცივილიზაციას ერთად უნდა გქონდეს და საქართველოს ცივილიზაციის ნაწილია და მესამე ეს არის ფუნდამენტური კონსტიტუციური პრინციპების უგულებელყოფა და ფეხქვეშ გათელა ადამიანის გამოხატვის თავისუფლების, ასოცირების თავისუფლების, შეკრების თავისუფლების აბსოლუტურად ყველა ცხოვრების ასპექტში. გიორგი, უკანასკნელი წლის მანძილზე ვითარება არის კატასტროფულ მნიშვნელობამდე გაუარესებული. მე როგორც მივხვდი თქვენი მოლოდინი მაინც სკეპტიკური არის და ფიქრობთ რომ ეს სტატუს კოს არ შენარჩუნდება. არა, ჩემ მოლოდინი სკეპტიკური ვითარებაში შეუძლებელია. მეორე მოთამაშე შემოვიყვანოთ ამ დიდ სურათში, როცა თქვენ დასავლეთზე საუბრობთ, ხადია ჩვენ მარტო ევროკავშირს არ გულისხმობთ, თუმცა ამ შემთხვევაში ვიზა ლიბერალიზაცია უშუალოდ მათთან. კი, მაგრამ ხო, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და ბოლო დღეების გადაწყვეტილებები, რომელიც აი წითელი ნაჭრის აფრიალება არის ტრამპის ადმინისტრაციისთვის. კი, თუმცა რომ ისე გულუბრყვილო თვითონ ვერ ხვდებიან, როგორ შეიძლება თურმე მათ კონდეთ თქმელი და თბილი ურთიერთობები ჩინეთთან სტრატეგიული, ისე რომ ამერიკა ამჯერად არ გაღიზიანდეს, როცა თავად ტრამპის ის მეგობარს უწოდებს, სიამოვნებით ძალიან კარგად იციან, რასაც აკეთებენ და აკეთებენ ამას დემონსტრაციულად, ხო? რა ფაქტორს წარმოადგენს ჩინეთი მთელს ამ დიდ სურათში, რომელითაც თავად ივანიშვილი საქართველოში საქართველოთი მანიპულირებს. ფუნდამენტური როლში შემოიყვანა ივანიშვილმა ჩინური ფაქტორი ამ ყველაფერში. ყველა არ ვახსენე, ხო? კი, ევროკავშირის ეხება ვიზა ლიბერალიზაცია, მაგრამ ჩვენ ხო აქ ვაპარაკობთ მთლიანად ჩვენი გეოპოლიტიკური ვექტორის აბსოლუტურ ცვლილებაზე რადიკალურად და ამის უგულებელყოფა არ შეიძლება ამერიკას საქართველოს ურთიერთობის, იმიტომ რომ ფუნდამენტში ამერიკა საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობის დგას კარგი ურთიერთობა საქართველოს და ამერიკას შორის. ამით დაიწყო ეს ყველაფერი, ეს თქვენ ჩემზე უკეთ იცით, ბატონ გიორგი. რაც შეეხება იმას, რა ფაქტორია ეხა ჩინეთი, მაშინ როდესაც შეერთებული შტატები მთლიან პერიოდის მანძილზე პირდაპირ თქვა, ამერიკის არსებულ ადმინისტრაციას არ ქონდა პოლიტიკა განსაზღვრული საქართველოსთან მიმართებაში. სახელმწიფო დემოკრატიის შემდგომ დელეგაციის ვიზიტის შემდგომ განცხადებამ დაგვანახა, რომ ეს კონტურები პოლიტიკის გამოჩნდა და იქ არის პირდაპირ ლაპარაკი, ხო, რომ საქართველოს უნდა შეწყვიტოს ამ გზის გაგრძელება, ის უნდა დაუბრუნდეს ნორმალურ გზას და მან უნდა შეწყვიტოს ოპოზიციის დევნა. ამ ყველაფერში ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ქართულ მოწმეებში ჩემზე უკეთესად იცის, რომ არის თავარი ანტაგონისტები დასავლური სამყაროს და პირველში შეერთებული შტატების დღევანდელ დღეს. თავარი ანტაგონისტები ირანისა და ჩინეთის სახით, რუსეთთან ერთად დღეს ირანი და ჩინეთის სახით. რუსეთთან თუ ეს არის ღია კონფლიქტი და დაპირისპირება უკრაინაში, ჩვენ პირდაპირ ირანთან მათ შორის პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ჩინეთი მთავარი აქტორია. ის რომ ჩინეთი დღეს არის მთავარი მოთამაშე ეგრეთ წოდებული ახალი ცივი ომის, ხო? და ის რომ ტრამპს მას კარგი ურთიერთობები აქვს და რაღაცა ეს რა ქვია, კარგ ფრაზებს ისვლის, ეს არის უკიდურესად გაუნათლებელი პოზიციონირება და ჩვენ საზოგადოებას ივანიშვილი რამდენად არსებს პატივს, აი ამ ფრაზებში არის განსაზღვრული, აი ტრამპი რო ელაპარაკება ჩვენ რატო არ შეგვიძლია. ტრამპისა და სი ძინპინის ნორმალურ ურთიერთობას და შეერთებული შტატების და ჩინეთის კომერციულ და სავაჭრო გადაბმულობაზე ერთმანეთზე დამოკიდებული არის საერთაშორისო წესრიგში მშვიდობა ზოგადად ის რომ ჩინეთის ექსპანსია როგორც აგრესიული იმპერიის და ჩინეთი არის აგრესიული იმპერია, ჩინეთი არის აგრესიული ტოტალიტარული კომუნისტების მიერ მართული იმპერია, რომლის უკანაც დგას ძალიან დიდი ამბიცია
ამბიციები თავის რეგიონში და მთელ მსოფლიოში და ამ ამბიციების ერთ-ერთი მთავარი შემაკავებელი ფაქტორი არის აი ეს სწორედ სავაჭრო გადამულობა და დღევანდელ ერთგვარ საერთაშორისო გეოპოლიტიკურ ბალანსს აი ეს სავაჭრო ურთიერთობები შეერთებული შტატები და ჩინეთის სავაჭრო ურთიერთობები აყენებენ. ამიტომ ეს სხვა მოვლენა არის დიდი მასშტაბის და ამ მოვლენაში საერთოდ ვერ ჯდება ის რასაც ივანიშვილი აკეთებს. რას ნიშნავს ყოვლის მომცველი, ხო? არაფერი არ შეცვლილა სინამდვილეში. მაგრამ გიორგი, ჩვენ მაყურებელს უნდა ესმოდეთ, რომ 2025 წელი მთლიანად იყო სტრატეგიული პარტნიორობის წელი ჩინეთთან საქართველოსი. სტრატეგიული პარტნიორობა რაში უნდა ისახოს თუ არა რიცხვებში, რომელიც არის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია პირველ კურსად ეკონომისტს რომ მკითხოთ, ის გეტყვით, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიცია არის მთავარი ინდიკატორი, რომ სტრატეგიული პარტნიორობა შედგა. ჩინეთიდან პირდაპირ უცხოური ინვესტიცია 2025 წელს იყო 32 მილიონი დოლარი. კატასტროფული სასაცილო რიცხვებია. 20 ტრილიონი არის ყველაზე დაბალი გათვლებით ჩინური ეკონომიკის მასშტაბი. აი ამ მასშტაბის ეკონომიკა 20 ტრილიონიანი მასშტაბის ეკონომიკა 30 მილიონი აქვს ჩადებული საქართველოში. აქვე შეგახსენებთ, რომ 2 წლით ადრე მაგალითად 2024 წელს იგივე ჩინეთ საქართველოში 98 მილიონი აქვს ჩადებული. ანუ არაფერი არ შეცვლილა ეკონომიკურ მაჩვენებლებში, რიცხვებში არაფერი არ შეცვლილა. შეიცვალა ის, რომ ქართულ მოსახლეობამ გადაწყვეტა, რომ გახდეს ერთგვარი რაღაც აი ამ კლუბის წევრი, რასაც ქვია ავტოკრატ ქვეყნების კლუბი და ამაზე თვალის დახვეჭვა არ შეიძლება. მე ჩინეთთან კარგი ურთიერთობის მომხმევა ეკონომიკურ სექტორში. ჩემი პარტიის თავმჯდომარე ყოველთვის ამბობდა მაგალითად, მაშინაც კი როდესაც ბიზნესში იყო, მამუკა ხაზაძე ამბობდა, რომ ჩინური ფაქტორის უგულებელყოფა არ შეიძლება, იმიტომ რომ ანაკლია მაგალითად და საქართველოს არის ის კარიბჭე, რომელიც აკავშირებს ერთმანეთთან ჩინურს, პირველ რიგში ჩინურ სავაჭრო გზებს ევროკავშირთან. ამაზე არ ლაპარაკი შესაძლოა, რომ ჩინური ინტერესი და ჩინელებთან კარგი ურთიერთობა ეკონომიკური სწორია, მაგრამ მე არ მინდა ჩინელებთან პოლიტიკურად აქტიური ურთიერთობა. მე არ მჭირდება საქართველოში, მე გულისხმობ საქართველოს რიგით მოქალაქეს და არა რაღაცა პოლიტიკურ აქტორს. ჩვენ არავის არ გვჭირდება საქართველოში ჩინური კომუნიზმის ექსპორტი, ხო? ის როგორც პოლიტიკურ აქტორსაც უნდა გჭირდებოდა. მაგრამ ამ შემთხვევაში უბრალოდ ამ ნაწილს როგორც მოქალაქე ვიძახი. მე არ მჭირდება დიქტატურა. ხო, არ მჭირდება კომუნიზმის იმპორტი. მე მჭირდება ელექტრომანქანების იმპორტი. ბიზნესის შემხედვარი ავიწყდება რა პოლიტიკას. ხო, ანუ რაზე ვლაპარაკობთ, ამის დავიწყება ხო არ შეიძლება კაცო. მე მინდა ჩინეთიდან იაფი მანუფაქტურირებული პროდუქცია. მე მინდა ჩინეთიდან ელექტრომანქანები იაფათ მაგალითად, მაგრამ მე არ მინდა კომუნისტური პარტიის მმართველობის ტოტალიტარული მმართველობის იმპორტი. ეს ისეც არსებობს. მედით უპირატესობა სალდოში, სავაჭრო ურთიერთობებში დღესაც ჩინეთს. თქმა უნდა, მილიარდ 800 მილიონიანი უპირატესობა აქვს, ჩვენ 300 მილიონის ტვირთი გავაკეთეთ, მილიარდ 800 მილიონი შემოგვ. ანუ საქართველოში ჩინური პროდუქცია რა თქმა უნდა შემოვიდეს, ჩვენ კარგი ეკონომიკური ურთიერთობა უნდა გქონდეს. უნდა არავითარ შემთხვევაში არ გვჭირდება კომუნიზმის იმპორტი. და აი საქართველოს გამტარი უნდა იყოს ჩინური ტვირთები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩინელებმა უნდა ჩათვალონ, რომ ქართველები კარგი პარტნიორები არიან, მაგრამ ეს ყველაფერი არ უნდა მოხდეს ჩვენი დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობის უგულებელყოფის მიზნით. და აქ ხო ივანიშვილი ამას ისინი რის თქმა მინდა ვადან გიორგი, არაფერი არ იცვლება, არც რიცხვებში, არც რეალურ პროცესებში. ეს არის უბრალოდ რაღაცა ყელის მოღერება ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და სრულიად საპირისპირო სკეტება იმისა, რაც თქვა შეერთებულმა შტატებმა. მე რუბიო სახელმწიფო მდივანი გამოვიდა და დაადასტურა და უფრო ღრმად თქვა, რომ კი აი ამ ტრაექტორიის ცვლილება შეიძლება. შემდეგ გამოვიდა კონგრესის აბსოლუტური უმრავლესობა და კენჭუღარა აქტ, რომელშიც წერია, რომ საქართველოში არის მაღალი ალბათობა, რომ პირდაპირ გავლენები არის, პოლიტიკური გავლენებზე ლაპარაკი და არა ეკონომიკურზე. პირდაპირ და მანკიერი პოლიტიკური გავლენები ირანიდან და ჩინეთიდან და აი ამ ყველაფერზე საფასუხოდ, აი ამ კაცმა, რომელსაც არ ვიცი ხა, ნულოვანი ცოდნა აქვს ამ პროცესების და ამ ყველაფერს უყურებს ძალიან ისეთი სასაცილო პოზიციიდან ერთის მხრივ, მაგრამ საშიში პოზიციიდან და ამ ყველაფერს საპირისპირო გააკეთა აბსოლუტური და უთხრა, რომ ეხა მე ჩინეთთან კიდევ უფრო გავაღმავებ. სინამდვილეში მოიგონა რაღაცა ტერმინი, არაფერი არ მომხდარა, არაფერი ყოვლის მომცველი რა სტრატეგიული პარტნიორობა არის სტრატეგიული პარტნიორობა. ვერაფერს ვერ დააშენებს ზემოდან იმას. მარტო ის ვერ მოიგონა და ჩინეთს რამდენიმე საფეხურიანი სტრატეგიული პარტნიორობის დონეები აქვს, მაგრამ ჩვენ რეალობაში არაფერი არ შეცვლილა. რას მიწავყენებთ მურაფერში ამ შემთხვევაში თუ აქედან ქვეყანა ყველაფერში ეძლევა, ასე ვთქვათ, სიამოვნებით გაშლილი ხელით მიიღებს რა თქმა უნდა, თავის ინტერესებს სასარგებლოდ, მაგრამ ექსპანსიური პოლიტიკა. მაგრამ ეს ნაბიჯები განსაკუთრებით უფრო მწვავედ ჩანს და გამოიყურება აშკარა შანტაჟის გამოხატულებად ამერიკის დღევანდელი ადმინისტრაციის. კი, ეს რაღაცა იმერული გოდევილები არის ამერიკელებისთვის დასანახებლად. მემორტებოች ასე არის ხსევიან, ახლა ჩვენ დღევანდელ სტუდიაშიც გადაცემისასაც ბევრს საუბრობდით, შემთხვევით რო არ ხდება ეს ამბავი, რომ იმ დღეს როცა ვიზა ლიბერალიზაციას ტექნიკური ჯგუფები უნდა შეხვდნენ ერთმანეთს, პოლიტიკურ ფონად უმზადებ იმას, რომ თვის ბოლოს და თვეში ერთხელ ჩანიშნულ სასამართლო პროცესებს პოლიტიკურ ლიდერებთან მიმართებაში ამთხოვს ზუსტად იმ დღეს. მოგახსენებთ, რომ რუსეთში შეხვედრა მისცელობა იყო, რომ დაესწროთ 10-ში ჩანიშნული ეს პროცესი და ტექნიკურად ვერ მოხერხდა მაგის გაკეთება და 11-ში
ნამდვილად უნდათ რომ იქ რომ მოლაპარაკებებზე დაждდებოდნენ აი ეს რაღაცა პირდაპირ სამშობლოს მოღალატე არარაობები ბოდიშით ამ გამოთქმისთვის, მაგრამ აი ეს ხალხი რომელიც გუშინ იქ იჯდა მოლაპარაკებზე და რობოტებივით უმეორებდნენ რომ აქ იქ არიან ჩასულები ტექნიკურ საკითხებზე, ისინი გაიზიარებენ სრულფასოვნად სამშობლოს ღალატის იმ ტვირთს, რასაც ივანიშვილი დღეს აკეთებს. სრულად გაიზიარებენ ეს დიპლომატები, რომლებიც საქართველოს წარმოადგენენ სამარცხვინოდ, რომელიც ეუბნებოდნენ ჩვენ პარტნიორებს, რომ თურმე საქართველოში ის რომ გიორგი, ის რომ საქართველოში დღეს 9 თვით ციხეში ზის 60 გადაცილებული ადამიანი იმისთვის რომ ტროტუარზე საკუთარ აზრს გამოხატავდა და დემონსტრაციაზე იდგა, აი ასეთი კაც ციხეში რომ ზის, თუ გონიათ აი იმ გალსტუკ მოღერებულ ყმაწვილებს და ბატონებს, რომლებიც იმ მოლაპარაკების მაგიდაზე იჯდნენ, რომ არ იზიარებენ ამ პასუხისგებლობას, რასაც ქვია სამშობლოს ღალატი ამ დონეზე, ძალიან ცდებიან და აუცილებლად დაისჯებიან. მე ამაში ვარ დარწმუნებული, მე შეიძლება პესიმისტური ვიყო, ეხა ამ კონკრეტულ მონაკვეთში დროის, მაგრამ საქართველოს ყველა ვარიანტში გამოვა ამ სიტუაციიდან. საქართველოს არავითარ შემთხვევაში არ დარჩება აი ამ მარწუხებში. კომუნიზმი 70 წლის მანძილზე რუსებმა ვერ მოგვახტვიეს თავს და ნამდვილად არ ვაპირებთ, რომ ჩინური იმპორტი ეხა ჩინური ვერსია კომუნიზმის მიიღოს ამ საზოგადოებამ. ამიტომ რის თქმა უნდა შეხედეთ ევროკავშირთანაც ეს დემონსტრაციულად ჩემი პარტიის თავმჯდომარე და პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე არიან პოლიტიკური დევნილები პირდაპირ თქოს ხო ისინი არიან აი ამ სამართლებრივი პროცესის ქვეშ მათ წინააღმდეგ არის საქმე აღძრული აბსურდული საქმე სამარცხვინო საქმე სამართლებრივი პროცესის სრული უგულებელყოფით ჩატარებული საქმე მაგრამ აი ეს ხო დემონსტრაციულად ხდება როგორ დემონსტრაციულადაც მოხდა იგივე ჩინეთთან პარტნიორობა ამას ყველაფერს ივანიშვილი აკეთებს თulis რომ მას ტყვეობაში ყავს აქ თავი ფორმულა რა არის ივანიშვილი თulis რომ მან ტყვეობაში აიყვანა მთელი ქართული სახელმწიფო თავის სრული შემადგენლობით საქართველოს მოქალაქეების და ის ამით ვაჭრობს არა რაღაცა სახელმწიფოებრივი ხედვებით თუნდაც ტოტალიტარული არამედ პირადი გამორჩენის